გამარჯობა ყველას! საჩუქარი მაქვს თქვენთვის, ახალი სუპერძლიერი მანქანა. უაუ! ამაზე ყოველთვის ვოცნებობდი. ოღონდ ვარდისფერი არა, ვინც უკეთესად დახატავს, მას დარჩება. აბა, უნდა ვეცადო და ძალიან საყვარელი და ვარდისფერი მანქანა დავხატო, ძალიან მინდა მოგება. აი, კონტურიც. იდეალურია. ახლა კი ფერები დავამატოთ. ორიგინალ მანქანას უნდა გავდეს. უაუ, მაგარია! ვარდისფერი არ მიყვარს. მაგრამ მანქანას მაინც დავხატავ. თუ მოვიგებ, ჩემს საყვარელ შავ ფერზე გადავღებავ. კარგი, ყველაფერი გადაწყდა, გავაკეთებ. რა თქმა უნდა, ვარდისფერ მანქანას არ დავხატავ. ეგრევე ჩემი ოცნების მანქანას დავხატავ. დიდი შავი საბურავებით. და დანარჩენიც ყველაფერი შავი იქნება. ჰო, ეს უკვე სხვა საქმეა, თუმცა რამდენიმე დეტალს კიდევ დავამატებ. Oh. კარგია, Wednesday. Uh-oh. Come on! ო, დრო ამოიწურა. Wednesday? შავი მანქანა გყავს, ვარდისფერი უნდა ყოფილიყო. აა, ინიდ. შენთან რა ხდება? ეს უსამართლობაა. მაჩვენე? რას ფიქრობთ? Hey! ყოჩაღ! შესანიშნავი მანქანაა! გამარჯვებული შენ ხარ! ვაშა! აი, ჩემი ახალი მანქანაც! უფ! ვჯდები? მაგრამ ფეხები არ მეტევა. მიშველეთ! ო! მოიცა, რაღაც მოვიფიქრე. ეს მაგარია. წავედით! ეს ტყბილეულის სამყაროს პორტალია. რა უცნაურია! ნეტავს შიგნით რა არის? ვაუ! რას ვაკეთებ? შეგიძლიათ ხატვა დაიწყოთ. მიდით. კარგი. ლურჯ ყვავილებს და ვარდისფერ კარს გავაკეთებ. ლამაზია! სახურავი ცისარტყელის ყველა ფერში იქნება. უკვე ძალიან მომწონს. კანფეტებიც არ დაგვავიწყდეს. ეს საოცრებაა! Wednesday, შენ რა მოიფიქრე? სამი დეკალმით ხატვა მიყვარს. ბლინის ცომი მაინც და მაინც არ მხიბლავს. თუმცა ამჯერად ცუდად გამომივიდა. თავიდან უნდა გავაკეთოთ. ო, ჩემი თმა! მგონი ამჯერად უკეთესი იქნება. კარგი, მწვანით ვიწყებ. მოიცა რა? გაჩერდით! დრო ამოიწურა! ო, არა, Wednesday, ეს არ გავს იმას, რაც უნდა ყოფილიყო. ინიდ, შენი ჯერია. ერთი წამით. ვატრიალებ? უაუ! ეს შესანიშნავია! პრიზი შენ გერგება. ჩაგეხუტო Wednesday? უი, დამავიწყდა ბოდიში. მალე შევხვდებით. აქ ისეთი მაგარია! გიგანტური მამალოები, შოკოლადის კვერცხები და ეს ყველაფერი ჩემია! საღეჭი რეზინის ხეც კი არის. იჰუ! Oh. სახურავი შაქრის ბამბაა. კარის სახელური კი დონატი! რა გემრიელი სადილია! ამ მარმელადის დათუნიასაც გავსინჯავ! უაუ! საჭმელი ქოთანი! შოკოლადისგანაა დამზადებული! Oh. ძალიან მაგარია! ნეტავ რა არის ამ შოკოლადის კვერცხში? ტკბილი მოსაყრელები! მიყვარს! ღმერთო ჩემო, ეს სამოთხეა! ვერ ვჩერდები! ყველაფერი ისეთი გემრიელია. გემრიელია! ო, მგონი ძალა აღარ მყოფნის, რომ ბოლომდე შევჭამო. ო, უნდა, ო, დავისვენო. თქვენს ყურადღებას წარმოგიდგენთ ბარბის თოჯინას. დაიწყეთ! ო, ის ისეთი დიდია! უაშა, ის ულამაზესია! მიდი! Let's go! აბა, ვარდისფერი ფერით დავიწყებ. მთელი ბარბის დახატვას ვერ მოვასწრებ, ამიტომ თავს დავხატავ. ლამაზია? ო! Wednesday, შენ რატომ არაფერს აკეთებ? ბარბი არ მიყვარს. სჯობდა დრაკონი ან ზომბი მოგვეცა. შესანიშნავი აზრია. ისეთ ნახატს გავაკეთებ, რომელიც ყველას შოკში ჩააგდებს. ეს იქნება ვარდისფერი ზომბის კუბო. ძვლები უნდა დავამატოთ და თვალები. მოიცადეთ, სანამ შედეგს ნახავთ. იდეალურია. მოდით, ყველაფერი ავაწყოთ. წარმოუდგენელია. შეხედეთ ამას. მორჩა? მეც მოვრჩი. გაჩერდი. ო, მოიცა, მას ხატვა აღარ შეუძლია. ინიდ მზად ხარ? What? მაგარია, ბარბის ვამსგავსებ. ო, ღმერთო ჩემო! Wednesday, მიდი! ეს არ არის ზომბი, ასე რომ ინიდი იგებს. ვაშა! უაუ, Wednesday! ძალიან ბედნიერი ვარ. გამარჯობა, მოდი ვიმეგობროთ. გამარჯობა, მიდი. ის ლაპარაკობს, მაგარია. რა? მას ლაპარაკი შეუძლია? მეც მინდა ასეთი. მე და ბარბი საუკეთესო მეგობრები გავხდებით. მოდი ჩაიდავლიოთ. უი, ცარიელია? კარგი. მერე კი მითხრა რომ ვუყვარვარ, წარმოგიდგენია? უაუ! What? Wednesday, შეხედე! გამარჯობა ყველას! როგორ მოგწონთ მფრინავი თეფში? მაგარია? ვინც უკეთესად დახატავს, მას დარჩება. სწორია? ვერ მომიგებ, Wednesday. მაგასაც ვნახავთ. მფრინავი თეფში ძალიან მაგარია. კოსმოსში გაფრენაზე ყოველთვის ვოცნებობდი. აქ იქნება კაფსულა უცხო პლანეტელებით. და რგოლი მის გარშემო. ყველაფერს იდეალურად გავაკეთებ. მოდით გავაფერადოთ. რამდენიმე დეტალი. წარმოუდგენელია. უაუ! Wednesday-ზე უკეთესად უნდა გავაკეთო. თუმცა ეს რთულია. წითელი შესანიშნავია. ესეც კონტური. მერე რამდენიმე დეტალი. და მოდით ყველაფერი ცომით შევავსოთ. შედევრი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ გამოდგება. No. Wednesday რა? Oh. უი, დრო ამოიწურა. ინიდით დავიწყოთ. What? ეს ძალიან სასაცილო მფრინავი თეფშია. Wednesday. <gasps> ბრავო! აბა, მოდი აქ. შენს პრიზს მოგცემ. გმადლობთ. ნახვამდის ინიდ. ვნახოთ. ვერტმფრენის მართვა შემიძლია, ასე რომ მფრინავ თეფშს ნამდვილად გაუმკლავდები. წავედით. ნახვამდის ყველას. სად ვარ? ეს პლანეტა მარსს გავს. ამ პლანეტაზე ცხოვრება ყოველთვის მინდოდა. აქ იმდენი თავისუფალი ადგილია. Oh. ოუ, აი უცხოპლანეტელებიც. სალამი თქვენ. ცეკვა გინდათ? მაშინ ჩემს შემდეგ გაიმეორეთ. კარგია ყველანი. აი, თქვენი ახალი პრიზი, რობოტი ძაღლი. მას ილეთების გაკეთებაც კი შეუძლია. ეს არის ის, რაც მჭირდება. ო, დრო თითქმის დამავიწყდა. მოდით, გოგოებო. მოდით, ყველას წარმატება ვუსურვოთ და დავიწყოთ. ამ ნახატში ყველაზე მთავარია ძაღლის კარგი და მკაფიო კონტურის გაკეთება. მაშინ ის ლამაზი გამოვა. ყველაფერს ვაფერადებთ. მაგარია. შეამოწმე Wednesday. ცუდი არ არის, მაგრამ ვფიქრობ, 3D კალამი ამას უკეთესად გაუმკლავდება. რობოტის გაკეთება მეც შემიძლია. ასე. თითოეულ დეტალს ცალ-ცალკე ვაკეთებ. ახლა კი ვაერთიანებ. ვაშა! თითქმის მზად არის. მორჩა. Oh. მორჩი? Wednesday, შენ იწყებ. შესანიშნავია, ყოჩაღ. ინიდ, შენ როგორ მიგდის საქმე? რა საყვარელია! იცით რა? ორივე იგებთ. აი, თქვენი პრიზი. ფრთხილად იღავით მასთან. Come on! Wednesday! მოდი ეს გავაკეთოთ. მეც მათამაშე. ჰეი! მომეცი დისტანციური პულტი. ოუ! რა სამწუხაროა! რობოტი გაფუჭდა. ნუ დარდობ. შევეცდები შევაკეთო. როგორ მოგწონთ ახალი კაბა? ვინც უკეთესად დახატავს, მას დარჩება. სხვათა შორის, ის ფერს იცვლის. ვიცი, საკმაოდ მაგარია. აბა, გოგოებო, დრო მიდის, იჩქარეთ. ბოთ, გამარჯვებისთვის ფანტაზია უნდა ჩავრთოთ. სწორია. თოჯინას კაბა აცვია. შემიძლია ავიღო. ეს გამომადგება. შესანიშნავია. ფორმა უკვე გვაქვს. ახლა კი საჭიროა შემოვუაროთ. დიახ, ეს იქნება ლამაზი ბლინი. Interesting. სად არის ჩემი ბარბი? Wednesday, დამიბრუნე, ჩემია. კაბა გამიხიე. ბოდიში. რისი სუნია? ცეცხლი! ჩემს ბლინს ცეცხლი უკიდია. სასწრაფოდ უნდა დავაჭიროთ სახანძრო ღილაკს. აი ისიც. მიშველეთ. წყალი ვინ ჩართო? არა. ახლა ყველანი სველები ვართ. დავალება უქმდება. ცეცხლი საშიშია.